ძვირფასო მოქალაქეებო, 2017 წლის 1 ივლისიდან პოლიციას უფლება ეძლევა მის სარგებლობაში არსებულ ამოსაცნობი ნიშნების ან მქონე ავტოსატრანსპორტო საშუალებაზე დაამონტაჟოს ფოტო-ვიდეო ტექნიკა, აგრეთვე არასტაციონარული სიჩქარის საზომი ხელსაწყოები. უკონტაქტო პატრულირების განხორციელების არეალის შესახებ ინფორმაცია განთავსდება საგზაო მონაკვეთის შესასვლელსა და გამოსასვლელში. უკონტაქტო პატრულირებისას მოპოვებული ინფორმაცია განადგურდება 24 საათის განმავლობაში. გარდა იმ შემთხვევისა, თუ აღნიშნული ინფორმაცია შეიცავს საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის ან დანაშაულის შესახებ მონაცემებს. დეტალური ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ ვებგვერდზე www.polis.gi. საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების პროგრამა. შენი გულისთვის, შენი უსაფრთხოებისთვის.